მოგესალმებით მარიკა, კიდევ ერთხელ სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა კორონავირუსთან დაკავშირებით მოქმედი უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს მორიგის ხდომა, მიღებულია გადაწყვეტილებები ახალ შეზღუდვებთან დაკავშირებით. საბჭოს წევრები ახლა უკვე მედიისთვის აკეთებენ განცხადებებს, რომელსაც პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. მოგესალმებით, მე მინდა გაგაცნოთ ის გადაწყვეტილებები, რომელიც მიღებულ იქნა პრემიერ-მინისტრ გიორგი ხარიას ხელმძღვანელობით საკოორდინაციო საბჭოს მორიგ ხდომაზე და რომელიც ეხება ქვეყანაში კორონავირუსის გავრცელების პრევენციას. პირველ რიგში მინდა გაგაცნოთ გადაწყვეტილება, რომ შემდეგი 2 კვირის განმავლობაში, ანუ ხვალინდელი ხვალღამე 18 მარტის 00 საათზე იკრძალება საქართველოს სახელმწიფო საზღვარზე შემოსვლა უცხო ქვეყნის მოქალაქეებისათვის. როგორც იცით, პრემიერ-მინისტრის დავალებით ბატონი ზურა ბაბაშიძე მისი მრჩეველი ესაუბრა რუსეთის წარმომადგენლებს და რუსეთთან მიმართებაში ეს შეზღუდვა უკვე დღეიდან ძალაშია. აქვე ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ საქართველოს მოქალაქეებს, რომელსაც ექნებათ სურვილი, რომ დაბრუნდნენ სამშობლოში, მათ ექნებათ საშუალება გამოიყენონ ის ავიამიმოსვლა, რომელსაც ახორციელებს საქართველოს ავიახაზები და ეს მიმართულებებთან დაკავშირებით დამატებით კიდევ გეტყვით ბატონი საგარეო საქმეთა მინისტრი. აქვე ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ იქნება შესაძლებლობა იმ მოქალაქეებისათვის, რომლებიც არიან ჩვენი თანამოქალაქეების, ოჯახის წევრები და უშუალო ოჯახის წევრები მათ შემოვიდნენ საქართველოში. ასევე დროზე ადრე იხურება საქართველოს სამთვრალმრო კურორტები და აქ ეს გადაწყვეტილებაც იქნა მიღებული. ასევე გვინდა საკოორდინაციო საბჭოზე მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ რეკომენდაცია მიეცეს კაფეებს, რესტორნებს და ბარებს, რომ შეზღუდონ მათი მომსახურებების ის ნაწილი, რომელიც დაკავშირებულია უშუალოდ მოქალაქეების მომსახურებასთან. მათ ექნებათ საშუალება გააგრძელონ ოპერირება და ფუნქციონირება ეგრეთ წოდებული გატანის სერვისებისთვის, თუმცა ჩვენი რეკომენდაცია რომ მაქსიმალურად შეიზღუდოს თავშეყრის ადგილები და კონტაქტი ჩვენს თანამოქალაქეებთან. ასევე მიღებული იქნა გადაწყვეტილება შესაბამისად სამედიცინო პერსონალის ჩართვით, რომ 70 წელს ზემოთ საქართველოს მოქალაქეებისათვის გაცემული იქნას რეკომენდაცია, რომ ისინი მაქსიმალურად მოერიდონ ყველა თავშეყრის ადგილს და მაქსიმალურად შეეცადონ საკუთარი თავის იზოლაციას, რათა თავიდან იქნეს არიდებული ნებისმიერი საფრთხე მათი ჯანმრთელობისათვის. აქვე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ მთავრობის ადმინისტრაციაში პრემიერ-მინისტრის დავალებით მიღებულ იქნა გადაწყვეტილება შეიქმნას სპეციალური მექანიზმი, რომელიც პასუხისმგებელი იქნება საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებების აღსრულებაზე. ეს არის ის გადაწყვეტილებები, რომელიც ეხლა იქ დღევანდელ ხდომაზე იქნა მიღებული ბატონი გიორგი ხარიას მეთაურობით და შემდგომ დეტალთან დაკავშირებით მინისტრებიც ასევე დააზუსტებენ. პროფილური მინისტრები გამოიყვნენ. შეხედის მოქალაქეებზე რა ინფორმაცია მოგესალმებით. განაგული გადაწყვეტილებების თავზე რომ დავაწყოთ მაგალითად თუ შეიძლება რატომ გახდა ასეთი შეზღუდვა კიდევ ერთხელ რომ სენსორში საჭირო და აუცილებელი იგივე სამწუხაროები რესტორნები და ასე შემდეგ დიახ, იქედან გამომდინარე, რომ როგორც ჩვენ უკვე ძალიან კარგად დავინახეთ, პრევენციულ ღონისძიებებს ძალიან დიდი და კარგი ეფექტი აქვს. ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ღონისძიებები კიდევ უფრო მეტად გავამკაცროთ, რათა თავიდან იქნას აცილებული ყველა ის გართულება, რომელიც მოსალოდნელია და რომელიც დღემდე დაფიქსირდა სხვა ქვეყნებში. თუ რატომ სამთო კურორტები, ამის მიზეზი ალბათ თქვენთვის უკვე ძალიან კარგად არის ცნობილი.
ჩეხი მოქალაქე, რომელიც იმყოფებოდა საქართველოში, რომელსაც 8 მარტს გამოუვლინდა, როგორც თვითონ ყვება სატელეფონო საუბრისას გამოუვლინდა სიმპტომები, ის გაემგზავრა ჩეხეთში და მისი დიაგნოსტირება მოხდა ჩეხეთის რესპუბლიკაში, რის შემდეგაც მას ჰქონდა კონტაქტი ჩვენს საელჩოსთან, ისევე როგორც იმ წარმომადგენლებთან სასტუმროების, სადაც ის იმყოფებოდა და დაადასტურა, რომ აქვს და დაუდასტურდა კორონავირუსი. ეს გახდა გარკვეულწილად იმის ბიძგი, რომ ჩვენ მივიღეთ ეს გადაწყვეტილება და სამთო კურორტებზეც, ისევე როგორც ყველა სხვა დახურულ სივრცეზე დავაწესებთ და ვაწესებთ შეზღუდვებს. მე ერთი წუთით. დიახ. მე მინდა მადლობა გადაუხადო ჩეხეთის მოქალაქეს მისი ძალიან მაღალი სამოქალაქეო პასუხისმგებლობისთვის, ვინაიდან მან არ დამალა, ღიად დარეკა და დააფიქსირა, ასევე ფოტომასალით სრულიად აღწერა ის მარშრუტი, რომელ მარშრუტზეც ის იმყოფებოდა სიმპტომების გამოვლენის შემდეგ. ეს მნიშვნელოვნად დაეხმარა ჩვენს ოპერატიულ სამსახურს, რათა გუშინვე მოეხთინა ყველა იმ პირის იზოლირება, რომელიც ამ ადამიანთან იმყოფებოდა კონტაქტზე. ამ ეტაპისთვის იზოლირებული არის 30 პიროვნება და მიმდინარეობს კიდევ დამატებითი კონტაქტების შესწავლა, რათა მოხდეს სიმპტომების გამოვლენამდე ყველა ამ ადამიანის იზოლაციაში მოთავსება. მხოლოდ გუდაურში იმყოფებოდა ეს ლოკაცია? ჩვენი ინფორმაციით კახეთშიც იმყოფებოდა. არა, კახეთში ის არ იმყოფებოდა, ამას ის არ ადასტურებს, ის იმყოფებოდა გუდაურში, მოწოდებული აქვს როგორც მანქანების ნომრები, რომლითაც ის გადაადგილდებოდა, ასევე ყველა იმ ლოკაციის მისამართი, სადაც მან გაატარა გარკვეული დრო. მაგრამ ასევე მინდა გავაფრთხილო ჩვენი ყველა მოქალაქე და დავამშვიდო, თუ ისინი ამ პერიოდში იმყოფებოდნენ გუდაურში, ეს ჯერ არ ნიშნავს იმას, რომ მათ აუცილებლად შეიძლება ჰქონდეთ კორონავირუსი, ვინაიდან კორონავირუსი, როგორც ამას დაავადებათა კონტროლის ცენტრის არაერთხელ განმარტავს, გადაეცემა ადამიანს, როდესაც მას აქვს 15 წუთზე მეტი ინტენსიური კონტაქტი და მათი დაშორება პიროვნებასთან არის 1 მეტრზე უფრო ნაკლები. თუ ეს შეზღუდვა დაცული არის და ასევე ამ დროის მანძილზე არ მომხდარა ხანგრძლივობით კონტაქტი, მაშინ ეს ადამიანები თავისთავად რისკ ჯგუფიდან უკვე აღარ არიან. შეიძლება განისაზღვროს კონტაქტ პერსონები სრულად არ იდენტიფიცირებული ჩამოვიდნენ უკვე ჩვენს ქვეყანაში. რა პერიოდი გაატარეთ? ამასთან დაკავშირებით ჩვენ ვართ ინტენსიურ კონტაქტზე ჩეხეთის რესპუბლიკასთან, როგორც კი გვექნება პასუხი, ამასაც გავხდით საჯაროდ. გადაჭრით შეგძლიათ თქვა, რომ ნებისმიერ კონტაქტ პერსონა, რომელთაც ამ ადამიანს ჰქონდათ შეხება, არიან იდენტიფიცირებულები. როგორც მე თქვენ გითხარით, 30 პიროვნება არის იდენტიფიცირებული და კვლევა კვლავ ჯერ გრძელდება. ანუ ეს რიცხვი ჯერჯერობით არ არის დაზუსტებული, ამ ეტაპისთვის იდენტიფიცირებული არის 30 ადამიანი. ამ 30 ადამიანიდან 3 ადამიანს აქვს გამოხატული სიმპტომატიკა. თუ სასამართლოები დაიხუროს, ხო არ არის მსჯელობა? ამაზე ჯერ მსჯელობა არ ყოფილა. საგანგებოს გამოცხადების აუცილებლობას ვერ ხედავთ? ჩვენ ვახერხებთ მთავრობა ერთობლივი გადაწყვეტილებებით მოვახდინოთ ყველა სახის პრევენცია. დამოკიდებულები ვართ, რა თქმა უნდა, ჩვენი მოქალაქეების მაღალ პასუხისმგებლობაზე. იმ შემთხვევაში, თუ ყველა ეს ღონისძიება ხარისხობრივად კარგად იქნება შესრულებული, მაშინ საქართველოს საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების საჭიროება არ დადგება. სამკურორტებით და ასევე კაფე-ბარები, რესტორნები. იგულისხმება შინაგან საქმეთა სამინისტრო თუ ვის დაევალა ამ მისახსოვრებას? მოგახსენებთ, როგორც იცით, კორონავირუსის ზოგადად მსოფლიოში იდენტიფიცირების შემდეგ 25 იანვრიდან ჯანდაცვის სამინისტრო კურირებდა ყველა ამ პროცესს და ახორციელებდა შესაბამისად ყველა პროცესს. იქედან გამომდინარე, რომ მსოფლიოს მასშტაბები გაიზარდა კორონავირუსის გავრცელების და შესაბამისად რისკიც გაიზარდა საქართველოში, აქედან გამომდინარე, მხოლოდ ჯანდაცვის სამინისტრო ვერ გახდება ყველა იმ პრობლემატიკის
განმახორციელებელი და იმ პროცესის ზედამხედველი, რომელიც საჭიროებს ამ პროცესების ხარისხიან შესრულებას. აქედან გამომდინარე მიიღო პრემიერმა გადაწყვეტილება, რომ ყველა უწყება თავისი პასუხისგებლობის კუთხით იყოს მეტად უფრო აქტიურად ჩართული და ეს პასუხისგებლობები, რა თქმა უნდა, იქნება გადანაწილებული და ხარისხიც იქნება გაუმჯობესებული. მას შემდეგ, რაც შინაგან საქმეთა სამინისტრო აქტიურად ჩაერთო ამ პროცესებში, ჩვენ გვაქვს უკვე არაერთი ფაქტი, როდესაც მათი მხრიდან ხდება ამ პიროვნებების აღრიცხვა და შესაბამისად კვლავ განთავსება თვითიზოლაციის ადგილებში. მე ძალიან დიდ იმედს ვიტოვებ, რომ ის ფაქტები, რომლებიც უკვე მოხდა, გახდება საკმარისი იმისათვის, რომ ჩვენმა მოქალაქეებმა გაითვალისწინონ, თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის დაცული იყოს ყველა ის რეკომენდაცია, რომელიც გაცემული არის ჯანდაცვის სამინისტროს მხრიდან. ინიციატივა იმასთან დაკავშირებით, რომ დაძაბული პენსიის გადასახადის შეჩერება მოხდეს. აპირებთ თუ არა და მზადხართ თუ არა, რომ განიხილოთ ეს ინიციატივა კონკრეტული შეთავაზება. ამას მთავრობა ერთობლივად განიხილავს და შესაბამისი უწყება გააკეთებს ამასთან დაკავშირებით კომენტარს. კვლევა მიმდინარეობს. ეს ადამიანები არიან თვითიზოლაციაში, მათი გადმოყვანა მოხდება თბილისში. მიმდინარეობს ლუგარის ლაბორატორიაში კვლევა და პასუხებს საღამოს მოგახსენებთ. ბატონო? კი, ზოგადად რეკომენდაცია არის დახურული სივრცეების დახურვა, არა ღია სივრცეების. იმ შემთხვევაში, თუ საჭირო გახდება დამატებითი რეკომენდაციების და დამატებითი გამკაცრებაც ასევე იქნება ცნობილი საზოგადოებისთვის. სამი ჩეხიდან ერთს აღმოაჩნდა კორონავირუსი. არა. ამ პიროვნების მხრიდან ჩვენთვის ეს ინფორმაცია მოწოდებული არ არის. განსხვავებთან ერთად იგეგმება თუ არა ბუნებში, ან დიდ სავაჭრო დაწესებულებებში რაიმე განსაკუთრებული ღონისძიებები ჩატარება და ხო არა გეგმავთ, რომ შესაძლოა ესეც ერთგვარი რისკის ზონა იყოს და დღევანდელი გადაწყვეტილებით და დღევანდელი მსჯელობის შედეგად ჩვენ არ ვთვლით საჭიროდ, რომ ეს ზომები დღეს არის მისაღები. თუმცა არ გამოვრიცხავ, რომ ორ დღეში შეიძლება გახდეს ამის საჭიროება და ამ ზომების მიღებისთვისაც ჩვენ უკან არ დავიხევთ და განვაცხადებთ. გუდაური შემთხვევის შემდეგ რომ ვიქრათ, რამდენად მაღალი შეიძლება იყოს რისკები დაინფექცირების ну, პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ ქალბატონმა მინისტრმა ბრძანა და მართლა ძალიან დიდი მადლობა ამ ადამიანს, იმიტომ რომ ისე დეტალურად გამოგვიგზავნა თავისი ისტორია საქართველოში მოძრაობის, თავისი ფოტოსურათებით, რომ ძალიან გაგვიადვილა საქმიანობა და მოძიება იმ ადამიანების, ვინც იყვნენ მასთან მჭიდრო, ახლო კონტაქტში და დროის გარკვეული მომენტი. ეს არ ნიშნავს იმას და ასეთებს ჩვენ ყველას მოვნახავთ. ხოლო რაც შეეხება დანარჩენს, ახლა ვინც გუდაურში იყო, ვიცი რომ არის ამაზე დიდი პანიკა უკვე ატეხილი. გუდაურში ყოფნა არ ნიშნავს, რომ ამ ადამიანს ვინმე იქ ჩაეხუტა. აქედან გამომდინარე, ჩვენ მოვნახავთ ყველა იმას, ვინც არის საჭირო, დანარჩენები წნარად შვიდად იყვნენ თუ ძალიან ნერვიულობენ თვითიზოლაციაში იყვნენ სახლებში და თუ რაიმე სიმპტომები გამოამჟღავნდებათ, ამ შემთხვევაში შეუძლიათ რა თქმა უნდა მოგმართონ სამედიცინო სამსახურებს. ჩეხები არიან ჩეხეთში. ჩვენ გვაქვს მუდმივი კავშირი, როგორც ამ პიროვნებებთან ჩეხეთში, ასევე ჩვენს შესაბამის, ასე ვთქვათ, კოლეგა სამსახურებთან ჩეხეთში და მათგან პირველ რიგში ამ ადამიანებმა დარეკა გადამოწმება მოხდა ოფიციალურად ჩეხეთში, რომ მართლა არის თუ არა ეს ადამიანი ინფიცირებული.
ამის შემდგომ ყველაფერი რაც მან მოგვაწოდა, ყველაფერი ამაზე მიდის მუშაობა და მისი იქაურ კონტაქტებს, რა თქმა უნდა, ჩეხეთში მყოფ კონტაქტებზე ინფორმაციას ვიღებთ ჩეხეთის შესაბამისი სამსახურებიდან. სამი ადამიანი მოგვიდა საქართველოში და შემდეგ ჩეხეთში ხო არის? დიახ. აი ეს გადამჭერი ორი კარანტინში ამაზე უნდა ვიყო. ჩეხეთში არიან, ჩეხეთში. აი, ბევრი კითხვა ისმის ეგრეთ წოდებულ მესამეულ გადაცემაზე და მეოთხეულზე. ეს რო განმარტოთ, ანუ ჩვენ ამ დროისთვის ქვეყანაში გვიფიქსირდება მხოლოდ ეგრეთ წოდებული მესამეული გადაცემები და არ ვართ მეოთხე ეტაპზე გადასული. მესამეული გადაცემები არის ქვეყანაში უკვე ნამდვილად დაფიქსირებული და ჯერჯერობით აი მეოთხეულ გადაცემას შემთხვევები არის თუ არა, ამას მიმდინარეობს ესეთი ღრმა კვლევა. შეიძლება მინაკითხო ეგრეთწოდებული ბრიტანული მეთოდი იზოლაციის, კონკრეტულად გეუბნებით მოუხების იზოლაცია, ანუ ასა ყოველი ადამიანების იზოლაცია მხოლოდ ამ მეთოდებს ინტერესებს. ჩვენ უკვე რამდენიმე დღეა ვიძლევით რეკომენდაციას, რომ ყველა ვინც არის ჩვენი ასაკოვანი და ხრცოვანი ჩვენი თანამემამულე მაქსიმალურად იყვნენ სახლებში, თვითიზოლაციაში და მოერიდონ ხალხმრავალ ადგილებში სიარულს. ამას ჩვენ ბრიტანელებზე არ ამგონია, რომ ადრეც ვთქვით, მე მგონი, რომ ჩვენ ხანდაზმულ მოქალაქეებს მოუფრთხილდეთ, მივცეთ, ასე ვთქვათ, იმის ფუფუნება, რომ იჯდნენ სახლში, მაქსიმალურად დავეხმაროთ იმით, რომ თქვათ, გამლები დაჭირდება თუ რაღაცა მიუტანოთ. ამ შეხვედრებთან დაკავშირებით როდის გაიგეთ კონკრეტულად, როდის დაგიკავშირდეთ ჩეხეთი ჩემთან არ ულაპარაკია, სიმართლე რომ გითხრათ, ჩემთან არა, წასვლიდან თუ არ ვწდები, მას სხვა შორის ბინაზე იმყოფება ეს ინფიცირებული, რო იცოდეთ ჩეხეთში. არ ჭირდება მას ჰოსპიტალიზაცია და იმის მიუხედავად რომ არის ინფიცირებული, თავის ბინაზე იმყოფება და იქ ასე ვთქვათ კურნალობს. წასვლიდან მეორე დღეს დაუდასტურდა. აღმოაჩინა აქ რო იყო, მაგრამ რო ჩავიდა მეორე დღეს დაუდასტურდა იქ რო არის ავად. რეკომენდაციების ნაწილში თუ ადრე გაიცა რეკომენდაცია კაზინოებთან და ასე შემდეგ. თუმცა იპოვა რომ ნაწილი მათი არ იცავს. შეგიძლიათ რომ განმარტოთ რატომ არის საფრთხის შემცველი ასეთი ტიპის სივრცე. დახურულ სივრცეში, ნებისმიერ დახურულ სივრცეში ბევრი ადამიანის თავმოყრა არის რისკი. მთელი მსოფლიო ამას აკეთებს, ხო? ჩვენ უნდა გავაკეთოთ მანამ, სანამ ასე ვთქვათ, ის იქნება რაც სხვაგან არის. მოგესალმებით. როგორც უკვე თქვენთვის ცნობილია, დღევანდელმა საკოორდინაციო საბჭომ მიიღო გადაწყვეტილება უცხო ქვეყნის მოქალაქეებისთვის შეზღუდვების დაწესების თაობაზე. შეზღუდვები უცხოეთის ქვეყნის მოქალაქეებზე ამოქმედება 18 მარტის 00 საათიდან და ის ძალაში იქნება 2 კვირის განმავლობაში. ნებისმიერი უცხოეთის ქვეყნის პირის მოქალაქის შემოსვლა საქართველოში იგრძალება, ეს რა თქმა უნდა არ ეხება ჩვენ მოქალაქეებს, იქნება რა თქმა უნდა გარკვეული გამონაკლისები, ბუნებრივია, ეს შეეხებათ პირველ რიგში საქართველოში აკრედიტებულ დიპლომატიურ მისიებს და საერთაშორისო ორგანიზაციის წევრებს და მათ ოჯახებს, ასევე შერეულ ოჯახებს, როდესაც ერთ-ერთი მეუღლე არის საქართველოს მოქალაქე, ეს არის მეუღლე ან არასრულწლოვანი შვილი. ამავე დროს ჰუმანიტარული მისიით მომავალ პირებს თუ დღის წესრიგში დადგა ასეთი მისიის მოვლენის აუცილებლობა, მემხედველობაში მაქვს ექიმები, მოხალისეები, ასევე სტატუს ნეიტრალური დოკუმენტის მქონე პირებს, საქართველოში ტოლუილი სტატუსის მქონე პირებს და რა თქმა უნდა ოფიციალური დელეგაციების საკითხი გადაწყდება ყოველი კონკრეტული შემთხვევისთვის ინდივიდუალურად. ეს არის ის შეზღუდვები, რომელიც
18 მარტის 00 საათიდან ამოქმედება. ხომ არ იგეგმება როგორიც იყო ჩარტარული რეისი საქართველოს მოქალაქეების ჩამოყალიბების ასეთი მსგავსი ის მოყოლება და სტუდენტების ნაწილი ალბათ რომ ხარჯებთან არის. გვესმის ჩვენ როგორც მოგეხსენებათ ჩვენი დიპლომატიური კორპუსი მთლიანად გადასულია საგანგებო მუშაობის რეჟიმზე. ყველა ელჩს და საკონსულოს დავალებული აქვს რომ აქტიურ კომუნიკაციაში იყოს ჩვენს მოქალაქეებთან. ხდება რა თქმა უნდა ყველა ჩვენი მოქალაქის აღრიცხვა, ვინსად იმყოფება, განსაკუთრებით სტუდენტებს ეხება ეს და ჩვენი რეკომენდაცია ამ მომენტისთვის არის რომ აქტიურად გამოიყენონ ქართული ავიაკომპანიის მომსახურება. ჩვენი ავიაკომპანია დაფრინავს სხვადასხვა მიმართულებებზე. ეს მიმართულებები არის ამსტერდამი, პარიზი, ვენა და მაქსიმალურად ვცდილობთ რომ ვისაც პრობლემები შეექმნა რომ ამ მიმართულებებზე გადავამისამართოთ. მოგეხსენებათ თქვენ რომ უკვე ლოტზე რომელიც წვეთს საქართველოში ფრენებს ჩვენ შევეცადეთ რომ რეისი რომელიც არიელი მოფრინავდა ვარშავიდან პოლონელი მოქალაქეების გასაყვანად მათთან აქტიურ კომუნიკაციაში ვიყავით და წამოიყვანეს ჩვენი მოქალაქეები და კიდევ ერთი რეისი გახორციელდება 17 მარტს და ამავე რეისზე ასევე მუშაობთ რომ ჩვენი მოქალაქეების წამოყვანა ვარშავიდან პოლონეთის ავიაკომპანიაზე არის ეს საუბარი. ამიტომ ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ რომ იყოს ქართული ავიაკომპანიები და ავიაკომპანია რომელიც დაფრინავს დატვირთული და ასევე ვეხმარებით მათ რომ მოგეხსენებათ რომ სიტუაცია ძალიან მძიმეა ყველა ევროპულ ქვეყანაში ყოველ წუთში ახალი ინფორმაცია მოდის ფრენების შეზღუდვებთან დაკავშირებით მაგრამ ჩვენ მაქსიმალურად ვეხმარებით რომ თუნდაც გაჩნდეს ახალი შესაძლებლობა რომელიმე ახალი მიმართულებით და ჩვენი საკონსულოებიდან და საელჩოებიდან მიღებული ინფორმაციის დამუშავების შედეგად ანალიზის შედეგად, რა თქმა უნდა, ვახდენთ იმ ადგილების იდენტიფიცირებას, სადაც ყველაზე დიდი რაოდენობით არის ჩვენი მოქალაქეების კონცენტრაცია. ამიტომ მაქსიმალურად ვეხმარებით ჩვენს ავიაკომპანიას, რომ ახალი მიმართულებები გაჩნდეს. მადლობა. სრული დატვირთით ჩვენ მოგეხსენებათ რომ შიდა ბრძანებით ასევე განსაკუთრებულ რეჟიმზე არის გადაყვანილი მოგეხსენებათ რომ საელჩოები ჩვენ დიდი საელჩოები არ გვაქვს 4-5 კაცი არის და ამიტომ გამომდინარე იქიდან რომ იტალიაში საგანგებო ზომები არის მიღებული საელჩოს თანამშრომლებით ექვემდებარებიან ამ საგანგებო ზომებს იმისთვის რომ დავიცვათ მათი უსაფრთხოება და ჯანმრთელობა ორ ელჩი რა თქმა უნდა და კონსული 24 საათი ადგილზე არიან მაგრამ საელჩოს თანამშრომლები ენაცვლებიან ერთმანეთს რომ ისინი იყვნენ დაცული რომ მთლიანად პარალიზება არ გამოიწვიოს ღმერთმა დაგვიფაროს რომ ვინმეს რამე შეემთხვას რომ საელჩოს მუშაობა არ იყოს პარალიზებული ამიტომ მსგავსი სახის ინსტრუქცია ყველა საელჩოში არის დაგზავნილი მოგმართა დიახ იყო რამდენიმე კითხვა ჩვენ საელჩოებში და მაქსიმალურად კომუნიკაცია არის დამყარებული ჩვენ საელჩოებსა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებს შორის რომ ეს ფორს-მაჟორული სიტუაცია იყოს გათვალისწინებული. მადლობა. გამარჯობათ, მოგესალმებით. დავიწყებ ჯერ იმის კომენტირებით, რა გადაწყვეტილებებიც უკვე იქნა მიღებული დღევანდელ შტაბის საგანგებო შტაბის ხტომაზე, რაც ჩვენ სამინისტროს კომპეტენციასაც ეხება. პირველ რიგში, როგორც თქვენ უკვე იცით, მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ვადაზე ადრე დავხურავთ ზამთრის სეზონს ზამთრის კურორტებზე. ეს პრაქტიკულად ნიშნავს იმას, რომ უკვე აი ამ წუთებში დავალება გაცემული მაქვს და საბაგიროების მუშაობა შეწყდება, მოხდება კონსერვაცია, მოხდება ჩვენი ასე ვთქვათ, იგივე ტექნიკის, რომელიც ემსახურებოდა კურორტს, ასევე კონსერვაცია და დასაწყობება. შესაბამისად, კურორტები წყვეტენ მუშაობას და ეს არის სწორი და ესეთი აბსოლუტურად გამართლებული ნაბიჯი ვირუსის გავრცელების პრევენციასთან მიმართებაში. კი ბატონო. კვების ობიექტებს მიეცათ რეკომენდაცია, რომ შეწყვიტონ მომხმარებლების მომსახურება მათ სივრცეებში და მაქსიმალურად გადავიდნენ მიტანის
სერვისზე. მე დღეს საღამოს შეხვედრაც მაქვს საქართველოში მიტანის სერვისის კომპანიებთან. ჩვენ ვიმსჯელებთ თუ როგორ გავაძლიეროთ მათი სიმძლავრეები, მათი შესაძლებლობები და დავეხმარებით კვების ობიექტებს საჭიროების შემთხვევაში ამის კარგად ორგანიზებაში. ახლა კარგად უნდა გვესმოდეს, რომ იგივე კორონავირუსთან დაკავშირებით ვითარება საკმაოდ დინამიურია. ჩვენ ყოველდღე ახალი გამოწვევის წინაშე ვდგებით, აქედან გამომდინარე, კვების ობიექტები მეტნაკლებად შემზადებულები არიან ასეთი გადაწყვეტილებისთვის. ვითვალისწინებთ რა სხვა ქვეყნების პრაქტიკას, სადაც უკვე ეს პრობლემა დადგა და ეს გადაწყვეტილება იქნა მიღებული. და აქედან გამომდინარე, არ მგონია რომ ეს მათთვის იყოს დიდი სიურპრიზი, მაგრამ რა თქმა უნდა ეს გარკვეული გამოწვევის წინაშე აყენებს ამ ბიზნესს და ჩვენ მათთან კომუნიკაციობთ ძალიან მჭიდროდ, რომ ყველა საჭირო პრობლემა გავიაროთ ოპერატიულად. გაგეჭთ უკვე პასუხი ამაზე. გადაწყვეტილება ეხლა არის მიღებული და მათ პოზიციასაც შევიწყობთ, მათ პრობლემებსაც გავივლით, მაგრამ ყველას უნდა კარგად გვესმოდეს, რომ ძალიან ბევრ რამეზე დღეს ბიზნესი შეგნებულათაც ვარს ამბობს, იმის გამო, რომ მთავარი ჩვენი ამოცანა არის დავიცვათ ჩვენი მოქალაქეები ვირუსის გავრცელებისგან. აქედან გამომდინარე, ეს არ არის ჩვეულებრივი ბიზნეს, ასე ვთქვათ, პროცესები დღეს რაც არის. ვიცით რომ არის მაგალითად ტრანსპორტ კომპლექსები, რომელიც მუშაობს აუზებით კი. პასუხი აქვს რომ დეზინფექცია ჩავატარეთ რეგიონების მასშტაბით ვიკუმეტეს და ამ ნაწილში კონტროლზე ვინაიდან დეზინფექციასთან დაკავშირებით ყველა საზოგადოებრივი თავშეყრის ობიექტებს უკვე მიეცათ გარკვეული ინსტრუქცია და გაიდლაინები, რომელსაც ჯანდაცვის სამინისტროს სექტორი გასცემს. პირველ რიგში თვითონ ეს ობიექტები არიან დაინტერესებულები, რომ ეს ყველაფერი იყოს მაქსიმალურად დაცული, თუმცა შესაბამისი სტრუქტურები გადანაწილებულები ვართ და ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში, რა თქმა უნდა, ვამონიტორინგდებთ ვითარებას. კეთილი, ფრენებზე? როგორც ფიქრობთ, რამდენად მისაღებია საქართველოს ხელისუფლებისთვის ის ინიციატივა, რომ დროებით შეჩერდეს საპენსიო ფონდის გადაუჭი პენსიის ფონდში გადასახადები. ამ შემთხვევაში მოგებული რჩება ბიუჯეტის დასაქმებელიც და დასაქმებელიც, რომელიც თქვენ მოგეხსენებათ, რომ საქართველოს ხელისუფლებამ და ეკონომიკურმა გუნდმა ბოლო დღეებში მიიღო უპრეცედენტო ზომები იმისთვის, რომ დავეხმაროთ ბიზნესს და დავეხმაროთ ყველაზე მეტად მოწყვლად ინდუსტრიებს. დაახლოებით 1 მილიარდი ლარის საშეღავათო პაკეტი იქნა შეთავაზებული სასტუმრო და მათთან დაკავშირებული ბიზნესებისთვის. ჩვენ კვლავაც ვიხილავთ სხვადასხვა დარგის პრობლემატიკას და ვზად ვართ, რომ ოპერატიულად ვირეაგირებოთ, მაგრამ ძალიან კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ალბათ ეხლა რა თქმა უნდა სრულიად საზოგადოება კონსოლიდირებულია, მინდა გითხრათ, ამ გამოწვევის წინაშე და ეს სწორია. ამ ფონზე ალბათ მომსწრენი გავხდებით ძალიან ბევრი ახალი ინიციატივისა, რაც წამოვა სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფიდან, თუმცა ერთი რამეც უნდა გავითვალისწინოთ, რომ პოლიტიკოსები რაოდენ კეთილი მიზნებიც არ უნდა ამოძრავებდნენ, აგებენ პასუხს მხოლოდ თავიანთ განცხადებებზე და ჩვენ პასუხისმგებლიანი ხელისუფლება ვართ და შესაბამისად თითოეული ჩვენი ნაბიჯი უნდა იყოს გათვლილი, ვინაიდან ჩვენ არ ვიცით რა დროს წაიღებს ამ პრობლემის გადალახვა, ადრე თუ გვიან რა თქმა უნდა გადავლახავთ, მაგრამ დროსთან დაკავშირებით რა თქმა უნდა არ გვაქვს ჩვენ ზუსტი სურათი. აქედან გამომდინარე, ჩვენ ყველა ჩვენი ნაბიჯი უნდა რესურსულად გავთვალოთ სწორად, როგორ და რანაირად მოვახერხებთ ამ თუ იმ ნაბიჯის გადადგმას და რა იქნება ამის დაფინანსების წყაროები და ჩვენ ამაზე ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობთ. ერთი რამეც კორონავირუსის პრობლემა ადრე თუ გვიან ჩაივლის, ჩვენ ამას მოვერევით. ისეთი გადაწყვეტილებები დღეს არ უნდა მივიღოთ, რომელიც მომავალში გაგვირთულებს ნორმალური ფუნქციონირების რეჟიმისკენ დაბრუნებას, მაგალითად ჩამოშლის საპენსიო რეფორმას. იმიტომ რომ კორონავირუსი ადრე თუ გვიან დასრულდება ეს გამოწვევა, მაგრამ პენსია და პენსიონერების პრობლემები არის მუდმივი. აქედან გამომდინარე, ყველამ უფრო მეტი პასუხისმგებლობით მოვეკიდოთ განცხადებას. საჰაერო სივრცეს კი მოგახსენებთ. თქვა ხედავთ ახლა რა პროცესებიც მიმდინარეობს გლობალურად, სულ უფრო მეტი და მეტი ავიაკომპანია წყვეტს ფრენებს, ეს შეეხება რა თქმა უნდა საქართველოსაც, პირდაპირ ფრენების რაოდენობა მინიმუმამდეა დაყვანილი და ჩვენ ველოდებით რომ კიდევ უფრო მეტად შემცირდება.
ჩვენი მთავარი საზრუნავი არის ახლა საქართველოს მოქალაქეები, სტუდენტები, სხვა კატეგორიები, ვისაც აქვს სურვილი რომ ჩამოვიდნენ და იმის გამო რომ შემცირდა ან შეწყდა კომუნიკაცია საჰაერო სხვადასხვა ქვეყანას შორის და საქართველოსთან ეს გაურთულდათ. თქვენ მოისმინეთ ჩემი კოლეგის საგარეო საქმეთა სამინისტროს განმარტება 24 საათიან რეჟიმში მუშაობენ ჩვენი საელჩოები და საკონსულოები და ჩვენ მაქსიმალურ აქცენტს ვაკეთებთ ახლა ჩვენ ეროვნულ ქართულ კომპანიაზე აირზენაზე და მის რესურსზე აირზენა მაქსიმალურად ჩვენი მხარდაჭერით აგრძელებს ფრენებს სხვადასხვა ევროპული ქალაქიდან რა თქმა უნდა ჩვენ არ ვიცით როგორ შეიცვლება ეს გეოგრაფია იმიტომ რომ ეს არ არის მარტო ჩვენი გადაწყვეტილების ასე ვთქვათ ჩვენი გადასაწყვეტი საკითხი იმიტომ რომ იმ ქვეყნების მთავრობებიც ცვლიან თავის პოლიტიკას მაგრამ ჩვენ მაქსიმალურად შევეცდებით რომ შევინარჩუნოთ თუნდაც რამოდენიმე მიმართულება ევროპიდან საქართველოში რასაც მომისახურება აირზენა ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია ძალიან ოპერატიულად იქნება ხოლმე გავრცელებული მადლობა ყველას მოგესალმებით, მინდა ორი განცხადება გავაკეთო. პირველი არის განცხადება, რომელიც შეეხება პენიტენციურ სისტემას და საქართველოში ჩვენს პატიმრებს და ჩვენს ქვეყანაში ვუთხრა, რომ ბოლო შაბათ-კვირისა და ბოლო დღეების განმავლობაში გაიშალა ფართომასშტაბიანი მუშაობა პენიტენციური სისტემის ფარგლებში და ჩვენ სამ მიმღებ დაწესებულებაში, ეს არის ქალთა დაწესებულება, გლდანის ნომერ მერვე დაწესებულება და ქუთაისის ნომერ მეორე დაწესებულება, რომლებიც ეგრეთ წოდებული მიმღები ციხეებია, ანუ არის დაწესებულებები, რომლებიც იღებენ ახალ შემოსასახლებელ პატიმრებს, ახალდაკავებულებს, მეტ პერსონალი გავიყვანეთ ციხეების პერიმეტრის გარეთ და ამ ახალი პატიმრების შემოწმება ხდება ციხის შენობის გარეთ. დროებით მეტპუნქტები არის განთავსებული შესაბამისად ციხეების შენობების გარეთ და ნებისმიერი საეჭვო სიმპტომის შემთხვევაში ახალი პატიმარი არ შედის და არ დაიშვება პენიტენციურ დაწესებულებაში იმისთვის რომ იქ მყოფი მსჯავრდებულებისა და ბრალდებულების შესაძლო ინფიცირება ავიცილოთ თავიდან. დღემდე ამგვარი საეჭვო სიმპტომების ახალდაკავებული პირი იყო 9. აქედან ყველა იქნა გარიდებული ციხის ტერიტორიას და მოთავსებული სამოქალაქო კლინიკებში. ყველაზე საეჭვო შემთხვევას უკვე ჩაუტარდა კორონავირუსზე ტესტი და ეს ტესტი აღმოჩნდა უარყოფითი. შესაბამისად, დღეის მდგომარეობით, რა მომენტშიც ჩვენ საუბრობთ, ქართულ საპატიმროებში არც ერთი საეჭვო შემთხვევა არც პატიმრებში და არც ჩვენს თანამშრომლებში და პერსონალში დაფიქსირებული არ არის. გუშინ ასევე ქალთა დაწესებულებაში, მათ შორის საცხოვრებელ სივრცეებში ჩატარდა სადეზინფექციო სამუშაოები და თითოეულ დაწესებულებაში ჩვენ რა თქმა უნდა გავაგრძელებთ ამ პროცესს სისტემატურად. ასევე პატიმრებმა მინდა იცოდნენ, რომ ჩვენი მხრიდან ძალიან მკაცრად კონტროლდებიან თანამშრომლებიც, რადგან თანამშრომლები და პირველ რიგში მეტ პერსონალი გახლავან ისინი, ვინც შეიძლება შეიტანოს და იმპორტი გააკეთოს ამ ვირუსის საპატიმროებში. შესაბამისად, ჩვენ პარასკევს და შაბათს მივიღეთ უმკაცრესი ზომები სამედიცინო პერსონალთან დაკავშირებით იმისთვის, რომ თავიდან ავიცილოთ ექთნის, სანიტრის ან ექიმის მიერ გარედან შიგნით ამ ვირუსის შეტანა. რაც შეეხება იუსტიციის სახლებს და ფრონტ ოფისებს, აქ მინდა მიმართო საზოგადოების ყველა წევრს და კიდევ ერთხელ ვთხოვო დაბეჯითებით, რომ თუ არ არის გადაუდებელი აუცილებლობა, ნუ მობრძანდებით სერვისის მისაღებად იუსტიციის სახლებში, რეესტრების ტერიტორიულ სამსახურებსა და საზოგადოებრივ ცენტრებში. მიუხედავად ჩემი და მთავრობის არაერთი ამ მიმართულებით განცხადებისა, მოქალაქეების მოსვლა გრძელდება, მათ შორის თანმხლები ბავშვებით. მინდა კიდევ ერთხელ გთხოვოთ, შეწყვიტეთ იუსტიციის სახლებში და ჩვენს სხვა ინფრასტრუქტურაში ბავშვებთან ერთად და სხვა თანმხლებ პირებთან ერთად სიარული. ასევე თავადაც ნუ მობრძანდებით, თუ არ არის სერვისის მიღების
გადაუდებელი საჭიროება. ჩვენ ყველას უნდა გვესმოდეს, რომ ჩვენ ვართ ჩვეულებრივისგან ძალიან განსხვავებული გამოწვევების წინაშე. ვინაიდან ქვეყანაში უკვე არსებობს მესამეული გადადების პრეცედენტი და ჩვენ რა თქმა უნდა ის პერიოდი გაგვიგრძელდება, რომელშიც ვიცხოვრებთ ყველანი ერთად ჩვეულებრივისგან განსხვავებულ რეჟიმში. იმ მოქალაქეებს, ვინც დღეს იუსტიციის სახლში მობრძანდა დოკუმენტის ასაღებად, მინდა მოვუწოდო, რომ დაიცვან რიგში ერთმანეთისგან მინიმუმ 1 მეტრიანი დისტანცია და ნუ მიაყენებენ შეურაცხყოფას იუსტიციის სამინისტროს იმ თანამშრომლებს, რომლებიც მათ ამასთან დაკავშირებით შენიშვნას მიცემენ, რადგან ამგვარი ინციდენტები დღეს დაფიქსირდა. ჩვენ ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ პირადობის მოწმობის გატანა ძალიან შორს დგას სიცოცხლისგან და სიცოცხლე არის გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი ღირებულება თქვენი შვილების, თქვენი ოჯახის ჯანმრთელობა, ვიდრე ნებისმიერი პირადობის მოწმობის გატანის სერვისი. ჩვენ ამ მხრივ ვაწყდებით გამოწვევებს და ჩემი ვალია, რომ კიდევ ერთხელ მოგიწოდოთ დავიცვათ ის მკაცრი წესები, რომლებიც არის შემოთავაზებული. მე იმედი მაქვს, რომ ამ წესების დაუცველობა არ განაპირობებს იმას, რომ ჩვენ მომდევნო დღეებში დავიწყოთ მსჯელობა იმაზე, არის თუ არა ეს ინფრასტრუქტურები საერთოდ დასაკეტი. დღეს ამასთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას არ ვიღებთ, ვაგრძელებთ სერვისის გაცემას, მაგრამ ჩვენ გვჭირდება ჩვენი მოქალაქეებისგან ძალიან მნიშვნელოვანი თანამშრომლობა. სასამართლოსთან დაკავშირებით უნდა გატარდეს რაფორმისებები, იმიტომ რომ იქ ხშირად არის განიარების პრობლემა და შესაბამისად ბევრი ადამიანი მოძრაობს სასამართლოში და ფიქრობთ თუ არა, რომ იქ საჭირო არის დამატებითი ღონისძიებები. მათ შორის ხომ არ იგეგმება სასამართლოს დროებით დაჭერა. სასამართლოებში რა იგეგმება, ამაზე პასუხისმგებელი პირი მე არ გახლავართ, მაგრამ რაც ჩვენს ნაწილში ჩვენ უკვე დავინახეთ, ის დავები, სადაც სამინისტროები ვართ მხარეები სასამართლოში, მაქსიმალურად გვაქვს ხელშეწყობა პროცესების გადადებასთან და გადავადებასთან ან ზეპირი მოსმენების გაუქმებასთან დაკავშირებით. შესაბამისად, სასამართლოები მაღალი ხარისხის თანამშრომლობას აჩვენებენ, აქვე ვისარგებლებ შემთხვევით და მოსამართლეებს და მოსამართლეების თანაშემწეებს ყველას გადავუხდი საჯაროდ დიდ მადლობას, იმიტომ რომ არაერთი ინფორმაცია, რომ სასამართლო დარბაზში მყოფ პატიმარს აღენიშნებოდა საეჭვო სიმპტომები, ჩვენ შევიტყვეთ სწორედ მოსამართლეების თანაშემწეებისგან, რომლებმაც ცხელხაზზე დარეკეს, ასევე ადვოკატებმა და გვითხრეს, რომ მათ კლიენტებს დასაცავ პირებს ან მოსამართლის თანაშემწეების მხრიდან მივიღეთ ინფორმაცია, რომ რამდენიმე წუთის წინ დარბაზში ჰყავდათ საეჭვო სიმპტომის მქონე პატიმარი. სწორედ ასე შევძელით ჩვენ, რომ ამგვარი პატიმრები შეგვეჩერებინა ციხის პერიმეტრთან და არ დაგვეშვა პენიტენციურ დაწესებულებებში. ამიტომ ყველა მოსამართლეს, მათ თანაშემწეებს და ადვოკატებს თანამშრომლობისთვის ვუხდი დიდ მადლობას. დაახლოებით 700-მდე მოხალისე, რამდენადაც დღევანდელი დილის თათბირზე ითქვა, არის მობილიზებული, მათ რა თქმა უნდა სწრაფი გადამზადება დასჭირდებათ და საჭიროების შემთხვევაში შესაძლებელი იქნება მათი ველზე გაშლა. დიდი მადლობა. ეს იყო პირდაპირ ჩართვა მთავრობის ადმინისტრაციიდან, სადაც ახალ შეზღუდვებზე მიიღეს გადაწყვეტილება. სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს ხდომა, რომელსაც პრემიერი ხელმძღვანელობდა. შეზღუდვებს რაც შეეხება. კორონავირუსის გავრცელების პრევენციისათვის 18 მარტიდან 2 კვირის განმავლობაში საქართველოს საზღვრები უცხო ქვეყნის მოქალაქეებისათვის იკეტება. ეს არ ეხება საქართველოს მოქალაქეებს და არის გამონაკლისებიც. ამასთან ხელისუფლება სამთო სათხილამურო კურორტებს დროზე ადრეხურავს. გაიცა რეკომენდაციებიც ერთი შემთხვევაში ადრესატი იყო კაფე-ბარები და რესტორნები, მეორე ეხებოდა 70 წელს გადაცილებულ მოქალაქეებს. ვინც საგანგებო ეთერის დასაწყისშივე ვერ შემოგვიერთდით, სოფო ბერიძე გაგაცნობ დეტალურ ინფორმაციას, სოფო რა განმარტებები გააკეთეს მინისტრებმა.
სამი მთავარი რეკომენდაცია, რომელიც სწორედ უწყებათა შორისი კომისიის დღევანდელი ხდომის შემდეგ არის მიღებული. პირველი ემხება სამთო-სათხილამურო კურორტებს. საქართველოს სამთო-სათხილამურო კურორტებზე სეზონი ვადაზე ადრე სრულდება. უკვე დღეიდან, როგორც უკვე ამ წუთიდან, როგორც გაირკვა, იხურება საბაგიროები და შესაბამისად უნდა დაატოვონ ტურისტებმა სამთო-სათხილამურო კურორტები. მეორე მნიშვნელოვანი რეკომენდაცია უკავშირდება კვების ობიექტებს, რესტორნებს, ბარებს, კაფე-ბარებს. საუბარია იმასთან დაკავშირებით, რომ მათ უნდა შეზღუდონ საკუთარ სივრცეებში მოქალაქეების მიღება და მაქსიმალურად უნდა გადავიდნენ მიტანის სერვისზე. ეს არის მთავარი რეკომენდაცია და კიდევ ერთი რეკომენდაცია ეხება ხანდაზმულებს. 70 წელს ზემოთ მოქალაქეებს მოუწოდებენ, რომ დარჩნენ სახლში, მაქსიმალურად იყვნენ იზოლირებულები და ასე გაუფრთხილდნენ საკუთარ ჯანმრთელობას. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რეკომენდაცია, ეს უკვე უცხო ქვეყნის მოქალაქეების ჩვენს ქვეყანაში შემოსვლას უკავშირდება და მიღებულია გადაწყვეტილება, რომ დროებით საქართველოში იზღუდება უცხო ქვეყნის მოქალაქეების შემოსვლა. რაც შეეხება ჩვენს მოქალაქეებს, რომლებიც იმყოფებიან საზღვარგარეთ, მათ უნდა ისარგებლონ ამ დროისათვის Georgian Airways-ის სერვისით. რამდენიმე ქვეყნიდან ახორციელებს ამ დრომდე ქართული ავიაკომპანია ფრენებს და შესაბამისად რჩევა არის, რომ სწორედ ქართული ავიაკომპანიის მიერ მიწოდებული სერვისით ისარგებლონ. გადაწყვეტილება უწყებათა შორისი კომისიის ხდომაზე იყო მიღებული დღეს. ერთ მნიშვნელოვნად დღეს ჩვენ უნდა ვიმსჯელოთ და მივიღოთ გადაწყვეტილება კაფე, რესტორანი, ბარების დახურვასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ სხვანაირად გაგვიჭირდება მართვა, რამოდენიმე კრიტიკულად მნიშვნელოვანი განზომილებაა, რომლის მართვაც საბოლოო ჯამში იმოქმედებს ეფექტურად გაუმკლავდებით ჩვენ გამოწვევას ამ გამოწვევას თუ არა. ეს არის ეს 4 განზომილება, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჯანდაცვა, ეკონომიკა, ლოგისტიკა და მარაგების მართვა და საზოგადოებრივი წესრიგი. შემდეგი ნაწილი, რაც უკიდურესად მნიშვნელოვანია ასევე და რომლის მექანიზმსაც ჩვენ დღესვე შევქმნით და აქ მჯდომ ყველა ადამიანს ექნება, ეს არის მიღებული გადაწყვეტილების, აქ მიღებული გადაწყვეტილებების შესრულების მონიტორინგი. ესეთი ჯგუფი გაკეთდება აქ ადმინისტრაციაში. რა თქმა უნდა, თქვენ იგივე ჯგუფები თქვენ ქვემოთ სამინისტროებში უნდა ყავდეთ, განსაკუთრებით ამ მიმართულებებით, რაც თქვით. ჯანდაცვა, ეკონომიკა, ლოგისტიკა და მარაგების მართვა და საზოგადოებრივი წესრიგი. შეზღუდვები უცხოეთის ქვეყნის მოქალაქეებზე ამოქმედება 18 მარტის 00 საათიდან და ის ძალაში იქნება 2 კვირის განმავლობაში. ნებისმიერი პირის მოქალაქის შემოსვლა საქართველოში იგრძელება, ეს რა თქმა უნდა არ ეხება ჩვენ მოქალაქეებს. ჩვენი დიპლომატიური კორპუსი მთლიანად გადასულია საგანგებო მუშაობის რეჟიმზე. ყველა ელჩს და საკონსულოს დავალებული აქვს, რომ აქტიურ კომუნიკაციაში იყოს ჩვენს მოქალაქეებთან. ხდება რა თქმა უნდა ყველა ჩვენი მოქალაქის აღრიცხვა, ვინსად იმყოფება, განსაკუთრებით სტუდენტებს ეხება ეს და ჩვენი რეკომენდაცია ამ მომენტისთვის არის, რომ აქტიურად გამოიყენონ ქართული ავიაკომპანიის მომსახურება. ჩვენი ავიაკომპანია დაფრინავს სხვადასხვა მიმართულებებზე. ეს მიმართულებები არის ამსტერდამი, პარიზი, ვენა და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ვისაც პრობლემები შეექმნა, რომ ამ მიმართულებებზე გადავამისამართოთ. სამთო-სათხილამურო კურორტების დაკეტვა ძირითადად უკავშირდება სწორედ გუდაურის ინციდენტს, თუმცა დღეს მთავრობის წევრები საზოგადოებას ამშვიდებდნენ, რომ ყველანი ვინც მარტის დასაწყისში გუდაურში იმყოფებოდნენ, ცხადია ეს არ ნიშნავს, რომ ყველა მათგანს აქვს შეიძლება ჰქონდეს ეს ვირუსი, იდენტიფიცირებულია ის ადამიანები, რომელთანაც ამ კონკრეტულ ჩეხეთის მოქალაქეს ჰქონდა შეხება და შესაბამისად პანიკის საფუძველი გუდაურში იმყოფებს ამ ეტაპზე ცხადია არ აქვს, თუმცა მიუხედავად ამისა, ვადაზე ადრე ქართული სამთო-სათხილამურო კურორტები წყვეტენ მუშაობას, ტურისტების მიღებას, უკვე ამ წუთიდან, როგორც ეკონომიკის მინისტრმა თქვა, უნდა კონდეს შეწყვეტილი საბაგიროებსაც. გარდა ამისა, ნათია თურნავამ ცხადია კვების ობიექტებთან დაკავშირებითაც ისაუბრა. ის ამბობს, რომ დღეს საღამოს შეხვდება მიწოდების სერვისის კომპანიებს და მათთან ერთად განიხილავს, როგორ უნდა მოხდეს მათი სიმძლავრეების კიდევ უფრო მეტად განვითარება იმისთვის, რომ ამ პერიოდის განმავლობაში მოსახლეობამ შეძლოს სწორედ ამ სერვისით სარგებლობა. თუმცა ცალსახად კვების ობიექტებს, ისეთებს როგორც არის კაფეები, ბარები, რესტორნები,
მთავარი რეკომენდაცია არის გაცემული, რომ მაქსიმალურად შეზღუდონ საკუთარ სივრცეში მოქალაქეების მიღება. რაც შეეხება ვინ განახორციელებს კონტროლს ამ რეკომენდაციების აღსრულებაზე, მთავრობის წევრები ამბობენ, რომ შესაბამისი გადანაწილებულია ფუნქციები იმასთან დაკავშირებით, თუ ვინ უნდა განახორციელოს აღსრულებასთან დაკავშირებული მექანიზმები. რა თქმა უნდა, ამ პროცესში მაყურებელმა იცის, რომ ჩართული არის შინაგან საქმეთა სამინისტროც. უკვე აი ამ წუთებში დავალება გაცემული მაქვს და საბაგიროების მუშაობა შეწყდება, მოხდება კონსერვაცია, მოხდება ჩვენი ასე ვთქვათ, იგივე ტექნიკის, რომელიც ემსახურებოდა კურორტს, ასევე კონსერვაცია და დასაწყობება. შესაბამისად, კურორტები წყვეტენ მუშაობას და ეს არის სწორი და ესეთი აბსოლუტურად გამართლებული ნაბიჯი. კვების ობიექტებს მიეცათ რეკომენდაცია, რომ შეწყვიტონ მომხმარებლების მომსახურება მათ სივრცეებში და მაქსიმალურად გადავიდნენ მიტანის სერვისზე. საზოგადოებრივი თავშეყრის ობიექტებს უკვე მიეცათ გარკვეული ინსტრუქცია და გაიდლაინები, რომელსაც ჯანდაცვის სამინისტროს სექტორი გასცემს. პირველ რიგში თვითონ ეს ობიექტები არიან დაინტერესებულები, რომ ეს ყველაფერი იყოს მაქსიმალურად დაცული, თუმცა შესაბამისი სტრუქტურები გადანაწილებულები ვართ და ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში, რა თქმა უნდა, ვამონიტორინგდებთ ვითარებას. მედიისთვის განცხადება იუსტიციის მინისტრმაც გააკეთა. თეატრულკიანმა კიდევ ერთხელ მოუწოდა მოქალაქეებს, რომ მაქსიმალურად თავი შეიკავონ, მაგალითად იუსტიციის სახლებში სტუმრობისაგან, განსაკუთრებით ურჩევს, რომ ნუ დადიან იქ ბავშვებთან ერთად. ასეთი არის იუსტიციის მინისტრის რჩევა და თხოვნა, შეიძლება ითქვას, რამდენჯერმე გაიმეორა, რომ ბავშვებთან ერთად ნუ მიდიან ასეთ დაწესებულებებში. თეატრულკიანმა ისაუბრა ასევე პენდენციურ დაწესებულებაში არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით. медპუნქტები რამდენიმე ციხის შემთხვევაში, ისეთ ციხეების შემთხვევაში, რომელიც არის მიმღები ციხეები, განთავსდება უშუალოდ შენობის გარეთ და როგორც მინისტრი ამბობს, ვერც ერთი პატიმარი ვერ მოხდება საპყრობილე ციხეში ისე, თუ მაგალითად медპუნქტში, რომელიც იქნება ციხის გარეთ განთავსებული, არ გაივლის შემოწმებას. ერთი შემთხვევა იყო საეჭვო, კონკრეტულ პატიმართან დაკავშირებით, მას ჩაუტარდა უკვე ტესტირება და მისი ტესტი არის უარყოფითი. ეს ნიშნავს, რომ მას არ აქვს კორონავირუსისათვის დამახასიათებელი არც ერთი თვისება. ტესტი ამბობს ყოველ შემთხვევაში ამას. ჩვენ სამ მიმღებ დაწესებულებაში, ეს არის ქალთა დაწესებულება, გლდანის ნომერ მერვე დაწესებულება და ქუთაისის ნომერ მეორე დაწესებულება, რომლებიც ეგრეთ წოდებული მიმღები ციხეებია, დროებით медპუნქტები არის განთავსებული შესაბამისად ციხეების შენობების გარეთ და ნებისმიერი საეჭვო სიმპტომის შემთხვევაში ახალი პატიმარი არ შედის და არ დაიშვება პენიტენციურ დაწესებულებაში იმისთვის, რომ იქ მყოფი მსჯავრდებულებისა და ბრალდებულების შესაძლო ინფიცირება ავიცილოთ თავიდან. დღემდე ამგვარი საეჭვო სიმპტომების ახალდაკავებული პირი იყო 9. აქედან ყველა იქნა გარიდებული ციხის ტერიტორიას და მოთავსებული სამოქალაქო კლინიკებში. ჯანდაცვის მინისტრმაც რა თქმა უნდა და მასთან ერთად დაავადებათა კონტროლის ცენტრის დირექტორის მოადგილემაც გააკეთეს განცხადება. მათი განცხადების ერთ-ერთი მთავარი თემა რა თქმა უნდა იყო გუდაური, ჩეხი ტურისტი, რომელმაც ჩეხეთიდან შეატყობინა საქართველოს მხარეს, რომ ის არის ინფიცირებული სწორედ COVID-19-ით. ეკატერინე ტიკარაძე მადლობა გადაუხადა ამ კონკრეტულ ტურისტს, რადგან ირკვევა, რომ მან აბსოლუტურად დეტალურად მიაწოდა საქართველოს მხარეს ინფორმაცია გუდაურიდან გადაადგილების თაობაზე დასურათებული მანქანის ნომრებით და შესაბამისად 20 ადამიანი არის ამ დროისათვის ინფიცირებული, რომელსაც სავარაუდოდ ჰქონდა ამ კონკრეტულ ტურისტთან შეხება. ამას გარდა ასევე სპეციალისტები ამბობენ იმასაც და მოქალაქეებს ამშვიდებენ, ვინც ამ პერიოდში იმყოფებოდნენ გუდაურში. ეს არ ნიშნავს, რომ აუცილებლად ისინიც შეიძლება იყვნენ ინფიცირებულები და როგორც გითხარით, 20 ადამიანი არის უკვე იდენტიფიცირებული ამ კონკრეტულ ტურისტთან შემხებლობაში მყოფი. ჩეხი მოქალაქე, რომელიც იმყოფებოდა საქართველოში, რომელსაც 8 მარტს გამოუვლინდა, როგორც თვითონ ყვება სატელეფონო საუბრისას გამოუვლინდა სიმპტომები, ის გაემგზავრა ჩეხეთში და მისი დიაგნოსტირება მოხდა ჩეხეთის რესპუბლიკაში, რის შემდეგაც მას ჰქონდა კონტაქტი ჩვენს საელჩოსთან, ისევე როგორც იმ წარმომადგენლებთან სასტუმროების, სადაც ის იმყოფებოდა და დაადასტურა, რომ აქვს და დაუდასტურდა
კორონავირუსი. ეს გახდა გარკვეულწილად იმის ბიძგი, რომ ჩვენ მივიღეთ ეს გადაწყვეტილება და სამთო კურორტებზეც ისევე როგორც ყველა სხვა დახურულ სივრცეზე დავაწესებთ და ვაწესებთ შეზღუდვებს. ამ ეტაპისთვის იზოლირებული არის 30 პიროვნება და მიმდინარეობს კიდევ დამატებითი კონტაქტების შესწავლა, რათა მოხდეს სიმპტომების გამოვლენამდე ყველა ამ ადამიანის იზოლაციაში მოთავსება. კახეთში ის არ იმყოფებოდა, ამას ის არ ადასტურებს, ის იმყოფებოდა გუდაურში, მოწოდებული აქვს როგორც მანქანების ნომრები, რომლითაც ის გადაადგილდებოდა, ასევე ყველა იმ ლოკაციის მისამართი, სადაც მან გაატარა გარკვეული დრო. მაგრამ ასევე მინდა გავაფრთხილო ჩვენი ყველა მოქალაქე და დავამშვიდო, თუ ისინი ამ პერიოდში იმყოფებოდნენ გუდაურში, ეს ჯერ არ ნიშნავს იმას, რომ მათ აუცილებლად შეიძლება ჰქონდეთ კორონავირუსი. ვინაიდან კორონავირუსი, როგორც ამას დაავადებათა კონტროლის ცენტრის არაერთხელ განმარტავს, გადაეცემა ადამიანს, როდესაც მას აქვს 15 წუთზე მეტი ინტენსიური კონტაქტი და მათი დაშორება პიროვნებასთან არის 1 მეტრზე უფრო ნაკლები. მართლა ძალიან დიდი მადლობა ამ ადამიანს, იმიტომ რომ ისე დეტალურად გამოგვიგზავნა თავისი ისტორია საქართველოში მოძრაობის, თავისი ფოტოსურათებით, რომ ძალიან გაგვიადვილა საქმიანობა და მოძიება იმ ადამიანების, ვინც იყვნენ მასთან ჭიდრო, ახლო კონტაქტში და დროის გარკვეული მომენტი. ეს არ ნიშნავს იმას და ასეთებს ჩვენ ყველას მოვნახავთ. ხოლო რაც შეეხება დანარჩენს, ახლა ვინც გუდაურში იყო, ვიცი რომ არის ამაზე დიდი პანიკა უკვე ატეხილი. გუდაურში ყოფნა არ ნიშნავს, რომ ამ ადამიანს ვინმე იქ ჩაეხუტა. აქედან გამომდინარე, ჩვენ მოვნახავთ ყველა იმას, ვინც არის საჭირო, დანარჩენები წნარად შვიდად იყვნენ, თუ ძალიან ნერვიულობენ, თვითიზოლაციაში იყვნენ სახლებში. და თუ რაიმე სიმპტომები გამოამჟღავნდებათ, ამ შემთხვევაში შეუძლიათ, რა თქმა უნდა, მოგმართონ სამედიცინო სამსახურებს. უწყებათა შორისი კომისიის დღევანდელი სხდომის დასრულების შემდეგ 4 ახალი რეკომენდაციით არის უკვე საქართველო. პირველი არის ის, რომ უცხო ქვეყნის მოქალაქეებს უკვე 17 მარტის ღამის 12 საათის შემდეგ ეკრძალებათ საქართველოში შემოსვლა. დროზე ადრე იკეტება სამთო-სათხილამურო კურორტები და რეკომენდაცია ეძლევათ კვების ობიექტებს, კაფეებს, რესტორნებს, ბარებს, რომ მაქსიმალურად შეზღუდონ საკუთარ სივრცეში მოქალაქეების მიღება და რეკომენდაცია ეხებათ ასევე ხანდაზმულ დაავადებათა კონტროლის ცენტრი მთავრობა ურჩევს 70 წელს ზემოთ მოქალაქეებს, რომ მაქსიმალურად დაიცვან თვითიზოლაციის წესები. მადლობა. ახალ შეზღუდვებზე დეტალური ინფორმაცია სოფო ბერიძემ მოგვაწოდა მთავრობის ადმინისტრაციიდან. ახლა განცხადებას აკეთებს თბილისის მერიც. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვრთავთ კახა კალაძეს. გამარჯობათ, მოგესალმებით, მეგობრებო. ახალი კორონავირუსის გავრცელების პრევენციისა და მოსახლეობის დამატებითი რისკებისგან დაცვის მიზნით თბილისის მუნიციპალიტეტი ცენტრალურ ხელისუფლებასთან ერთად ინტენსიურ რეჟიმში მუშაობს და ეძებს გზებს ვირუსის გავრცელების პრევენციის პარალელურად, როგორ შეიძლება შევამსუბუქოთ მდგომარეობა ჩვენს მოსახლეობას. როგორც იცით, ახალი კორონავირუსის გავრცელების პრევენციული ღონისძიებების გატარების მიზნით დროებით შეჩერებულია სასწავლო პროცესი და რიგი სასწავლო სამედიცინო თუ სხვა ტიპის მუნიციპალური პროგრამების მუშაობა. თბილისის მერია ითვალისწინებს შექმნილ მდგომარეობას და იმის გამო, რომ ამ პროგრამებში და დაწესებულებებში დასაქმებული ადამიანები ამ რთულ სიტუაციაში შემოსავლის გარეშე არ დარჩნენ, უწყვეტად განვაგრძობთ ამ პროგრამების სახელფასო დაფინანსებას. კერძოდ, მომსახურების შეჩერების მიუხედავად გაგრძელდება აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვთა რეაბილიტაციის ცენტრების, საცურაო აუზების, სპორტული
სკოლების პედაგოგ-მასწავლებლების ხელფასების დაფინანსება, რომელიც გაიცემა იმ პირობით, რომ კორონავირუსის გავრცელებით გამოწვეული საფრთხის პერიოდის დასრულების შემდეგ პედაგოგ-მასწავლებლებმა უნდა აანაზღაურონ ყველა გაცდენილი საათი. გაგრძელდება სოციალურად დაუცველი მაღალი აკადემიური მოსწრების მქონე მოსწავლეების, ასევე არამოთხოვნადი სპეციალობებით დაინტერესებული მოსწავლეების პროგრამების დაფინანსება. სწავლების შეჩერების მიუხედავად გაიცემა მერიის ბალანსზე არსებული კულტურული, სპორტული, საგანმანათლებლო და ახალგაზრდულ ცენტრებში დასაქმებული პერსონალის, მწვრთნელებისა და პედაგოგების მარტისთვის სახელფასო ანაზღაურება, მათ შორის საუბარია ხელოვნების სკოლების, მოსწავლე ახალგაზრდობის სახლების, მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის პედაგოგებზეც. ჯამში ამ გადაწყვეტილებით ჩვენ უზრუნველყოფთ თბილისის მუნიციპალურ პროგრამებში ჩართული 2500-მდე პედაგოგის, მწვრთნელის და თერაპევტის ხელფასების დაფინანსებას, რომლებიც სასწავლო პერიოდში ყოველ თვიურად დაახლოებით 25000-მდე ბავშვსა და ახალგაზრდას ემსახურებიან. ჩვენი ხელისუფლებისთვის, ჩვენი გუნდისთვის უპირველესი მიზანი მოქალაქეების ჯანმრთელობა და მათზე ზრუნვა, თუმცა არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ვირუსის გავრცელებას ეკონომიკური ეფექტიც მოყვება, რასაც ზემოთ ჩამოთვლილი ინიციატივები შეამსუბუქებს და დასაქმებულ ადამიანებს სხვადასხვა სერვისის მიმწოდებელ სამსახურებს დაფინანსებას სრულად შეუნარჩუნებს. გაურთხილდეთ ერთმანეთს და ყველას გისურვებთ ჯანმრთელობას. თერაპევტთა ასოციაციასაც ეხება ეს შეთავაზება, ანუ აუტისტთა პრობლემების მქონე ბავშვების პროგრამა ფინანსდება მერიის მიერ და თერაპევტთა ასოციაციაში დასაქმებული 307 თერაპევტი დროებით არ მუშაობს. ისინი აცხადებენ, რომ მათ მერიისგან უარი მიიღეს დაფინანსების გაგრძელებაზე. შეეხება მათ? ეს ეხება მათაც. კი ბატონო, მადლობა. ასევე მინდა გითხოთ უფასო სასადილოებთან დაკავშირებით, როგორ იქნება ეს წესი განმარტებული გაქვთ, მაგრამ კიდევ ერთხელ რომ მოსახლეობას უთხრეთ, როგორ შეუძლიათ რომ კი, პროცესი დაწყებულია დღეს, საკმაოდ კარგად მიმდინარეობს, გათვალისწინებულია ყველა ის რეკომენდაციები და უსაფრთხოების ზომები, რომელიც იყო მოწოდებული შესაბამისი სამსახურების მხრიდან. დღეს უკვე ჩვეულ რეჟიმში მიმდინარეობს, ბენეფიციარები მოდიან, ადგილზე ხდება გამგეობის და მოხალისეთა ჯგუფები და ხდება ყველა იმ მითითებების გათვალისწინება ბენეფიციარების მხრიდან და მინდა ყველას მადლობა გადაუხადო, საკმაოდ ყურადღებით არიან და ეპყრობიან ჩვენს მითითებებს. როგორც გითხარით, პარალელურად ხდება რეგისტრაცია, თქვენ იცით რომ არსებობს მერიის ცხელი ხაზი, სადაც ბენეფიციარებს, ვისაც გარკვეული პრობლემები აქვთ და არ აქვთ შესაძლებლობა რომ ადგილზე მივიდნენ და წაიყონ საკვები, მათ აქვს შესაძლებლობა დარეკონ ცხელ ხაზზე, დააფიქსირონ თავიანთი საცხოვრებელი ადგილი და ჩვენ უზრუნველყოფთ საკვების ადგილზე მიტანას. მადლობთ. ეს იყო პირდაპირ ჩართვა თბილისის მერი და როგორც მოვისმინეთ კახა კალაძისაგან, იმის მიუხედავად რომ კონკრეტული დაწესებულებები დახურულია კორონავირუსთან დაკავშირებით, მაინც გრძელდება პროგრამები, მათ შორის სახელფასო დაფინანსებები. საქართველოში ახალი კორონავირუსით ინფიცირებული პირველი პაციენტი საბოლოოდ გამოჯანმრთელდა და ის კლინიკა სავარაუდოდ დღეს დატოვებს. არის მოლოდინი, რომ დღესვე პოზიტიური შედეგები კიდევ ერთ პაციენტს ექნება. ამ დროის მონაცემებით ქვეყანაში COVID-19-ის 33 დადასტურებული შემთხვევაა, მათგან 28 მკურნალობის კურსს თბილისში გადის. 8 აღინიშნება პნევმონია, მათგან შედარებით საყურადღებოა 4 პაციენტი. არც ერთი ინფიცირებულის სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. დღის განმავლობაში თბილისის ინფექციურ საავადმყოფოში ლუგარის ლაბორატორიიდან დასკვნებს 12 პაციენტზე ელოდებიან. გუშინ უკვე დღის მეორე ნახევარში გაცხადდა, რომ ჩვენი პირველი პაციენტი გამოჯანმრთელდა, მასთან განმეორებით ორჯერადად ტესტირებით მიღებული არის უარყოფითი პასუხი. მეორე პაციენტი, რომელთანაც მიღებული იყო პირველ ჯერზე უარყოფითი, დღეს ჩატარდება მასთანაც ტესტირება და ალბათ დღის ბოლოსკენ ბატონი თენგიზი მოგახსენებთ ჩატარებული ტესტირების პასუხს ვიმედოვნებთ, რომ იქაც ალბათ პასუხი უარყოფითი იქნება და ეს იქნება ჩვენი მეორე გამოჯანმრთელებული პაციენტი, როგორც იცით უკვე ვოზმა გამოაქვეყნა საქართველოში ინფიცირებულების რაოდენობასთან ერთად უკვე პირველი გაჯანმრთელებული პაციენტის სტატუსი. ეხლა არსებული პაციენტების მდგომარეობა 68 პაციენტიდან შემატებული პაციენტებს შორის უკვე რაღაც გარკვეულწილად ჩვენ ვთქვით, რომ ყავს უკვე 8 პნევმონიით პაციენტი.
აქედან 4 პაციენტი მძიმე პნევმონიით ფასდება. უბრალოდ სტაბილური სიტუაცია დაწყებული მკურნალობის ფონზე და ვიმედოვნებთ, რომ პროგრესირება არ იქნება და ამ დონეზე თუ შეგვიჩერდება პროცესი, ეს ძალიან კარგი იქნება და ალბათ რაღაც გარკვეული პერიოდის მერე დადგება გაუმჯობესება და ალბათ გამოჯამრთელებისკენაც შორს არ ვიქნებით. დანარჩენ 4 შემთხვევაში საშუალოზე მსუბუქი მიმდინარეობით არის პნევმონია, აქაც მდგომარეობა მკურნალობას ექვემდებარება ამ ეტაპზე. კორონავირუსის ერთი დადასტურებული შემთხვევა აჭარაში ბათუმის ინფექციურ საავადმყოფოში 2 პაციენტი მკურნალობს, მათგან ერთის პასუხებს დღის განმავლობაში ელოდებიან. მას საეჭვო სიმპტომები აქვს. აჭარის ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, ორივე პირი აეროპორტიდან პირდაპირ კარანტინში მოათავსეს, მათ კონტაქტი სხვებთან არ ჰქონიათ. ამ ეტაპზე კარანტინს აჭარაში 200-ზე მეტი ადამიანი გადის, თვით იზოლაციაში კი 100-ზე მეტი იმყოფება. ჯანმრთელობის მდგომარეობა პაციენტის არის დამაკმაყოფილებელი. ამჟამად ცხელება არ აქვს, ჩივილები პრაქტიკულად არ აქვს და ყველა სხვა მაჩვენებლები ლაბორატორიული კლინიკური ჩატარებული კვლევების შედეგად ნორმის ფარგლებს არ ცდება. 11 პაციენტი გაიწერება გორის ჰოსპიტალიდან, მათ საკარანტინო პერიოდი უკვე გაიარეს, როგორც სამედიცინო დაწესებულებაში განმარტავენ, სრულ მზადყოფნაში არიან ინფიცირებულთა მისაღებადაც. ამ დროისათვის გორში კარანტინს გადის 27 ადამიანი, მათგან 11 სამხედრო მოსამსახურეა. სამხედრო ჰოსპიტალი განაგრძობს 7 სიტუაციაში მართვას არსებული პრობლემის. იქნა გადაწყვეტილება მიღებული, რომ ჩვენ საჭიროების შემთხვევაში მივიღებთ დაინფიცირებულ პაციენტებს. აქედან გამომდინარე მოხდა მყისიერი რეაგირება ჯანდაცვის სამინისტროსთან მჭიდრო კოორდინაციით და გუშინ გაყვანილი იქნა 25 პაციენტი სხვადასხვა საკარანტინო სივრცეებში. გამოვანთავისუფლეთ ჩვენ ინფექციური ბლოკი, სადაც შეიძლება განთავსდეს არსებული პაციენტები. არ მიგვიღია ჩვენ ამ ეტაპამდე რამე საეჭვო ესეთი პაციენტი. ამ დღეების განმავლობაში აღებული ანალიზები უარყოფითია და რა თქმა უნდა არ ფიქსირდება ჩვენთან კორონავირუსი. 2 საკარანტინო სივრცეა კახეთში, როგორც რეგიონში დაავადებათა კონტროლის და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის წარმომადგენელი აცხადებს, იგეგმება ახალი ზონების დამატებაც. თელავში ამ ეტაპზე 2 სასტუმროა, ბოლო მონაცემებით კახეთში 110 ადამიანი იმყოფება თვით იზოლაციაში. გუშინ 3 ადამიანი, რომელიც იზოლაციის წესებს არ ღვევდა. იძულების წესით საკარანტინო სივრცეში პოლიციის დახმარებით გადაიყვანეს. პარიზი თბილისის რეისის მგზავრების იყვნენ ჩამოყვანილი თელავში ერთ-ერთ სასტუმროში, მათგან ერთ-ერთ ქალბატონს, რომელიც ბელგიიდან იყო ჩამოსული, აღინიშნა ტემპერატურა, ის გადაყვანილი იქნა ჯერ თელავის რეფერალურ კლინიკაში, ხოლო შემდეგ თბილისის ინფექციურ საავადმყოფოში და მას დაუდასტურდა კორონავირუსის არსებობა, თუმცა მას არავისთან კახეთის რეგიონში კონტაქტი არ ქონია, იმიტომ რომ ყველა ექიმები და ის პერსონალი, რომელსაც მას კონტაქტი ჰქონდა, ყველა იყვნენ სათანადოდ აღჭურვილი. 24 ადამიანი არის დარჩენილი სავანეთში და ისინი ძალიან კარგად გრძნობენ თავს, ყველას კონტროლდებიან. 13 პაციენტზე უარყოფითი პასუხი მიიღეს ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში. კლინიკის მთავარი ექიმის თქმით, პაციენტებს იზოლაციისთან გაწერის რეკომენდაცია საჭიროების მიხედვით მიეცემათ. ამ ეტაპზე ელოდებიან დასკვნებს 4 პაციენტზე კორონავირუსისათვის დამახასიათებელი სიმპტომებით კლინიკაში საქართველოს ის მოქალაქეები მიიყვანეს, რომლებიც საფრანგეთიდან ჩამოვიდნენ. 17 პაციენტი კორონავირუსთან დაკავშირებით. აქედან 13 გამოკვლეულია, პასუხები არის უარყოფითი. გუშინ აეროპორტიდან მივიღეთ პაციენტები. საიდან ჩამოფრინდნენ? საფრანგეთიდან ჩამოფრინდნენ ძირითადად. მათი ანალიზის აღება მოხდება დღეს. კერძო სკოლების ნაწილი დღეიდან დისტანციურ სწავლებაზე გადავიდა, დილიდან უკვე ჩატარდა პირველი ონლაინ გაკვეთილები. ელექტრონული სწავლება დაიწყო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეკონომიკის სკოლამაც, რომელშიც 300-მდე სტუდენტია ჩართული. რაც შეეხება საჯარო სკოლებს, მათ განათლების სამინისტრომ უკვე გაუგზავნა რეკომენდაციები თუ როგორ უნდა იმოქმედონ 1 აპრილის შემდეგ. მეგინ არსავიძე გაგაცნობთ თემაზე მეტ ინფორმაციას.
თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეკონომიკის სკოლა ერთ-ერთი პირველია, სადაც დღეს დაიწყო ონლაინ რეჟიმში ლექციების ჩატარება. 300-მდე სტუდენტს ჩაუტარდა უკვე ასეთი ლექცია. დისტანციურ სწავლების დაგეგმას გეგმავენ ასევე უნივერსიტეტში სხვა ფაკულტეტებზეც და აცხადებენ, რომ იქნება ლექციები როგორც ონლაინ რეჟიმში, ასევე ჩანაწერის სახით და შემდგომ ამ ლექციებს მოусმენენ სტუდენტები. უნივერსიტეტის გეგმაში შედის ასევე, რომ გათვალისწინებული იყვნენ სტუდენტები, ვისაც არ აქვს წვდომა ინტერნეტზე და მათთან ადმინისტრაცია დაამყარებს შესაბამის კომუნიკაციას. ინტერაქტიულ რეჟიმში მიმდინარეობს, სინქრონულად მიმდინარეობს ელექტრონული სწავლების გამოყენება. გვინდოდა ტესტის რეჟიმში გამოგვეცა და როგორ იმუშავებს ვებინარი, ზუმი, სმარტბორდი, ეს ყველაფერი კარგად მუშაობს. ჯერჯერობით ეს არის მეოთხე ლექცია, რომელიც ჩატარდა. გარდა ზუმისა, ჩვენ ახლა სხვადასხვა მიმართულებები და სხვადასხვა ფაკულტეტზე გამოვიყენებთ სხვა პლატფორმებსაც. ეს იქნება Moodle, ეს იქნება მასალების აქტივობა YouTube-ზე. დისტანციურ სწავლებაზე გადავიდნენ კერძო სკოლებიც, ნაწილში დილიდან ტარდება უკვე ონლაინ გაკვეთილები. რაც შეეხება საჯარო სკოლებს, მათ სამინისტროსგან გადაეგზავნათ რეკომენდაციები, რომელიც ითვალისწინებს იმ გეგმებს, რითაც უნდა იმოქმედონ მათ 1 აპრილამდე და ასევე 1 აპრილის შემდეგაც. რეკომენდაციები ითვალისწინებს როგორც კლასგარეშე საკითხავ ლიტერატურას, რომელსაც ბავშვებს დაავალებენ და ასევე რა თქმა უნდა გათვალისწინებული იქნება იქნებიან ის ბავშვები, რომლებსაც არ აქვს წვდომა ინტერნეტზე. ყველა საჯარო სკოლას აქვს რეკომენდაციები არ დადეგების პერიოდში, როგორ ითანამშრომლო სკოლის ადმინისტრაციასთან, მშობელთან, მასწავლებელთან, როგორ რა ტიპის დავალებები და რეკომენდაციები მისცეს თითოეულ მოსწავლეს, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს გათვალისწინებული თავისი კლასის, ოჯახური მდგომარეობის, ბავშვის და მოსწავლის შესაძლებლობების ფარგლებში. განათლების სამინისტრო უშუალოდ სისტემა გამართულია იმისთვის, რომ ონლაინ სწავლება თავასო საჯარო სკოლებს. ამისთვის აქვს ლიცენზია გამოიყენოს Microsoft-ის პროგრამა 365, რომელიც სრულად ეხება საგანმანათლებლო პროგრამებს. მაყურებელს შევახსენებ, რომ უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით სწავლა გადადებული არის 1 აპრილამდე. მადლობა მეგინ არსავიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. დღის სხვა ამბებზე ვისაუბრებთ რეკლამის შემდეგ, ასე რომ დაგველოდეთ. რეკლამის შემდეგ ქრონიკა კვლავ პირდაპირ ეთერშია. კორონავირუსის გამო საკანონმდებლო ორგანოს შესაძლოა დისტანციური მუშაობის რეჟიმზე გადავიდეს პარლამენტის თავმჯდომარის მიერ რეგლამენტში შესატანა ცვლილებები უკვე ინიცირებულია და ის ბიუროზე დარეგისტრირდა. უმრავლესობის წევრების განცხადებით ცვლილებები მიზნად ისახავს რეგლამენტში გაჩნდეს შესაბამისი ჩანაწერი, რათა IT სამსახურმა საჭირო პროგრამაზე მუშაობა უკვე დაიწყოს. საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერის განმარტებით დისტანციურ მუშაობაზე გადასვლის აუცილებლობა ამ ეტაპზე არ დგას, თუმცა შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე პარლამენტი შესაბამის ზომებს მაინც იღებს. მამუკა მდინარაძის თქმით, თუ საჭირო გახდა საარჩევნო ცვლილებასთან დაკავშირებული სახალხო განხილვებიც შესაძლოა ტელეხიდის მეშვეობით წარიმართოს. თქვენ არ გქონდეთ მოლოდინი, რომ უახლოეს დღეებში პარლამენტი გადაწყვეტილებებს მიიღებს დისტანციურად. ესეთი რამ ჯერ რა თქმა უნდა არც კანონმდებლობით არის მხოლოდ ინიციატივა, რომლითაც დავაზღვიეთ ჩვენ დრო მხოლოდ და მხოლოდ, იმიტომ რომ ურთულესი საკითხია, მიდის მუშაობა ინტენსიური სპეციალისტებთან, ამდენად შესაძლებელია რისკების გამორიცხვა აქ, შეიძლება ეს ყველაფერი შეიცავდეს როგორც პოლიტიკურ, სამართლებრივ, ასევე ტექნიკურ რისკებსაც. ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ დღევანდელი მდგომარეობა, დღევანდელი გამოწვევა ვირუსთან დაკავშირებული არ გახდეს შეფერხების მიზეზი საკონსტიტუციო განხილვების. ამიტომ ჩვენ ვადებშიც დაჩქარებულ რეჟიმში რაც კი შესაძლებელია რეგლამენტის მიხედვით ჩავატარეთ მათ შორის საყოველთაო სახალხო განხილვებსაც. ამ განხილვებს ჩვენ შევეცდებით რომ ჩავატაროთ დისტანციური ფორმით. ეს ცვლილებები დარეგისტრირდება ბიუროზე. მოთხოვნილი არის დაჩქარებული წესით ამ ცვლილებების განხილვა. მიზანი ამ დაჩქარების გახლავთ ის, რომ იმ შემთხვევაში თუ ეს ჩანაწერი არ არსებობს რეგლამენტში, შესაბამის სამსახური ვერ უზრუნველყოფს, რომ დროზე მოხდეს IT ტექნოლოგიების ამ პროგრამების შემუშავება, რომ ეს ჩანაწერი პრაქტიკაში განხორციელდეს. პარლამენტის საქმიანობა ნიშნავს როგორც სესიას, ასევე ბიუროს ხდომას, ასევე კომიტეტის ხდომას და ასე შემდგომ. ჩვენ შევეცდებით, რომ იცით პირველი მოსმენით შესაძლებელია პრინციპების დონეზე ჩანაწერში ცვლილებები. აქედან გამომდინარე, ჩვენ საკომიტეტო მოსმენაზე შესაძლებელია შევცვალოთ რედაქცია იმ კუთხით, რომ არ იყოს რაზროვნება.
კორონავირუსის პრევენციის მიზნით თბილისის იუსტიციის სახლში მომსახურების სივრცის მაგიდებზე მინის დამცავ ბარიერებს ამონტაჟებენ. შესაბამისი სამუშაოები შაბათ-კვირას მიმდინარეობდა და ბარიერების მონტაჟი თითქმის დასრულებულია. მსგავსი ბარიერი 328 მაგიდაზე უნდა დამონტაჟდეს. უწყების განმარტებით მომსახურების პროცესში ვირუსის გავრცელების პრევენციისათვის ბარიერის შექმნა წარმოადგენს რეკომენდებულ ზომას. თბილისის იუსტიციის სახლში უკვე 200 მაგიდაზე დამონტაჟდა შუშის დამცავი ჯეპირი. იმისთვის, რომ როგორც მოქალაქეები, ასევე თანამშრომლები მაქსიმალურად იყვნენ დაცული ჰაერწვეთოვანი გზის ვირუსის გავრცელებისგან. გარდა ამისა, სხვა ტიპის ღონისძიებებიც ტარდება, იქნება ეს დეზინფექცია თუ თანამშრომლების მომარაგება პირბადეებითა და ხელთათმარებით. ასევე მინდა დამატებით აღვნიშნო, რომ მზა დოკუმენტების გაცემა იუსტიციის სახლში ხდება Just Drive-ის მხრიდან და პლუს შაბათ-კვირას იუსტიციის სახლი დაჩქარებულ სერვისებზე მოქალაქეებს ვერ მოემსახურება. კორონავირუსთან დაკავშირებით თავდაცვის სამინისტროში სამედიცინო პერსონალის საგანგებო თათბირი გაიმართა ვიდეო კონფერენციის საშუალებით სამედიცინო დეპარტამენტის უფროსმა პოლკოვნიკმა ავთანდილ აბაშიძემ სხვადასხვა ქვედანაყოფის მათ შორის ავღანეთსა და ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში მყოფ სამხედრო ექიმებს, ასევე გორსა და ქუთაისში მდებარე სამხედრო ჰოსპიტალების ხელმძღვანელებს ვირუსის გავრცელების შესახებ განახლებული ინფორმაცია მიაწოდა და დეტალური ანგარიშიც ჩააბარა. დღეს ითქვა, რომ სამედიცინო პერსონალს ჩაუტარდა დამატებითი ტრენინგებიც, თვით იზოლაციაში მყოფი პირების კონტროლის მიზნით კი სამხედრო პოლიციას შესაბამისი აღჭურვილობა გადაეცა. დაიგეგმა და განხორციელდა სარდლობის ექიმებთან და მისიაში მყოფ ქვედანაყოფებთან ეგრეთ წოდებული დისტანციური კომუნიკაცია, ვიდეო ჩართვა, მოვისმინეთ ყველა ქვედანაყოფისგან არსებული პრობლემები, გატარებული ღონისძიებები, აღნიშნული კომუნიკაცია ხელს უწყობს ჩვენს მიერ ინფორმაციის გაცვლას და დამატებით ხელს შეუწყობს ქვედანაყოფების მიერ და სამედიცინო დეპარტამენტის მიერ მართვის გამარტივებას. პარლამენტის დამოუკიდებელი დეპუტატი ბექანაცვლიშვილი ხელისუფლებას მეტადქმედითი ნაბიჯების გადადგმისაკენ მოუწოდებს კანონმდებელი გამოდის ინიციატივით პენსიონერთა და რისკ ჯგუფის ადამიანების დასახმარებლად მათთვის, ვისაც არ ყავს ვინმე დამხმარე, შეიქმნა სპეციალური სამსახური, ამ სამსახურში კი დასაქმდნენ ადამიანები, ვინც უმუშევარი დარჩნენ. ამასთან დეპუტატის აზრით აუცილებელია სოფლის მეურნეობის სუბსიდირებაც, რადგან ჯერ კიდევ არ ვიცით, რამდენ ხანს გაგრძელდება პანდემია. კორონას კრიზისმა აჩვენა, რომ ჩვენი ჯანდაცვის სისტემა მთლიანობაში ვამბობ, არ არის მომზადებული, გამომდინარე იქიდან, რომ ყველაზე დიდი დანაშაული ამ ქვეყანაში რაც მოხდა თავის დროზე, ეს იყო ჯანდაცვის კომერციალიზაცია და ეს იყო ჯანდაცვის პრივატიზაცია. მეორე, არსებობენ რისკ ჯგუფები, განსაკუთრებით პენსიონერები, რომლებთაც არავინ არ ყავთ, თუ ისინი არიან მარტოხელები, რომელიც მათ მაგალითად საკვებით უზრუნველყოფს, მედიკამენტებით უზრუნველყოფს და სხვა საჭიროებებით უზრუნველყოფს. ამიტომ სახელმწიფომ უნდა შექმნას ახალი სამუშაო ადგილები, რომლებიც შესაბამისად ის ადამიანები, რომლებიც აქ დასაქმდებიან, იქნებიან თითოეულ ასეთ ოჯახზე, შინამეურნეობაზე, პენსიონერზე და სხვა რისკ ჯგუფის წარმომადგენელ ადამიანზე ორიენტირებული, რომ ამ ადამიანებმა მათი საჭიროებები უზრუნველყოთ. წელს ტურიზმის სექტორი დიდი გამოწვევების წინაშეა, თუმცა სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა დღეს გასული წლის შედეგები გამოაქვეყნა. წინასწარი მონაცემებით 2019 წელს საქართველოში ადგილობრივი ვიზიტორების რაოდენობა 8.6%-ით იყო გაზრდილი, ამ ოფიციალური მონაცემებით საქართველოს ტერიტორიაზე 15 წლისა და უფროსი ასაკის ადგილობრივ ვიზიტორთა საშუალო რაოდენობა თვეში 992.000-ით განისაზღვრა, მათ ქვეყნის ტერიტორიაზე მილიონზე მეტი ვიზიტი განახორციელეს. ინფიცირებული 170.300-ზე მეტი ადამიანი, 6.526 გარდაცვლილი და 17.800-მდე გამოჯანმრთელებული პაციენტი. ასეთია კორონავირუსის სტატისტიკა მსოფლიოში. ევროპის მასშტაბით ყველაზე რთული მდგომარეობა იტალიაშია, სადაც ინფიცირებულია 25.000-მდე ადამიანი, ხოლო გარდაცვლილთა რიცხვი 1.809-მდე გაიზარდა. იტალიური მედიის ინფორმაციით დღეიდან იტალიის ჩრდილოეთ რეგიონში ყველა ადამიანის ტესტირება დაიწყება, მათ შორის მათიც, ვისაც ვირუსის არავითარი სიმპტომი არ აქვს. დღესდღეობით ევროპის 10 ქვეყანა მთლიანად ან
მან ნაწილობრივ ჩაკეტა საზღვრები. რთული მდგომარეობა არის ირანშიც, სადაც ინფიცირებულთა რაოდენობა 14,000 აღწევს. გარდაცვლილთა რიცხვი კი 720 აჭარბებს. ჯანდაცვის სამინისტროს მსოფლიო ორგანიზაციის ინფორმაციით ბოლო 24 საათის განმავლობაში ჩინეთის ფარგლებს მიღმა ინფიცირების 10,000-ზე მეტი შემთხვევა დადასტურდა. რომის პაპი კორონავირუსის მქონე პაციენტებისათვის, ექიმებისა და ყველა იმ ადამიანისათვის ლოცულობს, ვინც ამ განსაცდელი ჟამს მაქსიმალურად ეხმარება მედპერსონალს მუშაობაში. ვატიკანის ბიბლიოთეკიდან ინტერნეტის მეშვეობით გავრცელებულ ვიდეო მიმართვაში პონტიფიკოსმა ისიც აღნიშნა, რომ სააღდგომო ლიტურგია, რომელსაც ტრადიციულად ათობით ათასი ადამიანი ესწრება, წელსაჯარო დასწრების გარეშე გაიმართება. ვატიკანის გადაწყვეტილება დროებით დაეხურათ წმინდა პეტრეს მოედანი და ტაძარი უპრეცედენტოა. იმის მიუხედავად, რომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ ევროპა უკვე აღიარა ეპიდემიის ახალ ეპიცენტრად, გამოდარებისთანავე პარიზელებმა სიფრთხილის ნორმები დაივიწყეს და სენის სანაპიროზე მზეს მიეფიცხნენ. ეს იმ ფონზე, როდესაც სოციალური ინტერაქციისაგან, თავის შეკავებისა და სახლებში დარჩენისაგან მოქალაქეებს პრემიერ-მინისტრმა ერთი დღით ადრე მოუწოდა. ედვარდ ფილიპის განცხადებით, დროებით შეწყვეტილია სწავლა, დაკეტილია მაღაზიები და რესტორნები, ასევე თავშეყრის ყველა ადგილი. ვირუსის გავრცელების პრევენციისთვის გერმანიამ 5 მეზობელ სახელმწიფოსთან სასაზღვრო კონტროლი გაამკაცრა. ფაქტობრივად ჩაიკეტა საზღვარი საფრანგეთთან, ასევე მკაცრი კონტროლი ამოქმედდა ავსტრიასთან, დანიასთან, ლუქსემბურგსა და შვეიცარიასთან საზღვარზე. რეგულაცია დღეს ადგილობრივი დროით დილის 7 საათიდან ამოქმედდა. საზღვრის კვეთის უფლება მხოლოდ კონკრეტული სამსახურის წარმომადგენლებს ექნებათ. ამერიკის შეერთებული შტატების გუბერნატორთა გადაწყვეტილებით ზოგიერთ შტატში სკოლები დროებით იხურება. შეზღუდვები ვრცელდება რესტორნებსა და ბარების მუშაობაზე. მასაჩუსეტსში ჩარლი ბეიკერის განკარგულებით 3 კვირის ვადით დაიხურა როგორც საჯარო, ისე კერძო სკოლები. სამხრეთ კაროლინის გუბერნატორმა სკოლების დახურვასთან ერთად საჯარო შეკრებებიც აკრძალა, სადაც 100-ზე მეტმა ადამიანმა შეიძლება მოიყაროს თავი. ფლორიდაში კი თავშეყრის ადგილებზე ლიმიტი 250 ადამიანზე არის გამოცხადებული. მე ამით უნდა დაგემშვიდობოთ, ქრონიკა პირდაპირ ეთერში დაბრუნდება 16 საათზე. ნახვამდის.